52-ში აშენდა ეგ. 52 53. მაგი ეხიძებს რა. გერმანელებს აშენებულია ჩვენი ხალხის მუშაობა. გემუშაოდა, ის რა ქვია? ის იყო სამალავი კოშკები. ეგ ლენინის გაგებ კიდე ერი გაგეცა რა. ეს გონი აქეთ ხარზე მოიპარეს. ო, ეგ იყო ლენინის პროსპექტი. რასკიბებს რა ვიცი, რა ისტორია უნდა 99 საფეხურიანი გემი ასაფეხურიანი არა. ხარაზე არის 99 და მეორე ხარზე 100 საფეხურიანი. პირველი ძეგლი სტალინის ძეგლი იყო, მე მაგრამ სტალინი არის ხო კაცო? არა. ლენინის ძეგლი. ლენინის. აქანა იყო ლენინის ძეგლი და გერმანია ის. აქ არის ასეთი ისა სიტყვა რომ არის 99 და ჩვენ როგორც ვიცით, ცალ მხარეზე 99 და მეორე მხარეზე 100. აქ ტარდება ხანდახან ენიზრები ერთმანეთს. და 99 არის და ვინათ არის ეს იგი იგებს. მე აქ დაათრებს იქით მე რას იყო და უგებს მე ნიზრავს. ამდენად ახლოს არა ვარ, ამ ბათამ რომ ამდენად დიდი ისტორია ვიცოდი. ამ შესაძლებლად ამ შესახებ. ჩემი მეგობრის მამა არის ჩემოსული იქიდან მანქანით. შეიძლება. ახანაც ხალხი ცხოვრობდა. აქ ხო სპორტიული კომპლექსი უნდა აშენებულიყო. ეს კი, ეს უნდა ყოფილიყო კალათბურთის მოედანი, აქ არა შიგნით სტადიონი იყო, აქ კაბინეტები და ეგენა ყოფილიყო. აი.